საქართველოს პარლამენტის წევრმა ტყიბულის მაჟორიტარმა დეპუტატმა ელისო ჩაფიძემ დღეს საკუთარი არჩევანი მშობლიურ სოფელში დააფიქსირა. თვითმმართველობის არჩევნებზე მან ხმას ასურველ კანდიდატებს მუხურის მე-11 საარჩევნო უბანზე მისცა. ელისო ჩაფიძის განცხადებით, მან ხმა მისცა საუკეთესო კანდიდატებს საქართველოში, იმ ადამიანებს, რომელთა ძალიან კარგი და პატიოსანი ცხოვრებით უცხოვრიათ. ფიქრობ, რომ საუკეთესო კანდიდატებს მივეცი ხმა საქართველოში იმ ადამიანებს, რომლებსაც უყვართ საკუთარი სოფელი, ძალიან კარგი პატიოსანი ცხოვრებით უცხოვრიათ და არიან ნამდვილი ბურჯები ამ სოფლის და ამ ქალაქის და მიიღებენ იმის მშენებლობაში მონაწილეობას. მე ჯერ მეპარება, რომ ეს ადამიანები გაიმარჯვებენ და ყველაზე არაჩვეულებრივად დღეს ბრძანა საქართველოს პატრიარქმა. ჩვენ მივეცით მას სიმშვიდეს, კეთილდღეობას და საქართველოს მთლიანობას ჩემს მშობლიურ სკოლაში. მუხურის მე-11 საარჩევნო უბნის კომისიის თავმჯდომარის ქმით დილით უბანი სრული წესების დაცვით გაიხსნა. დღის განმავლობაში ამ ორჩეველთა საშუალო აქტივობა დაფიქსირდა და ხმის მიცემის პროცედურა მშვიდ ვითარებაში მიმდინარეობდა. ყველა წესის დაცვით ჩატარდა 7-დან 8 საათამდე ჩასატარებელი ღონისძიებები და 8 საათზე დაიწყო ხმის მიცემა. დილის საათებში იყო უფრო აქტივობა. ყველაფერი ნორმალურად მიმდინარეობს, არავით არ ექსცესები ხმაურის გარეშე. ძალიან მშვიდ, ძალიან წყნარ ვითარებაში.